მას რომ ესაუბრო, მისი ნება უნდა აღასრულო. ეს აქცენტირებულია, იყავ ნება შენი. და რა არის ღვთის ნება? ისწავლე ჩემგან, მშვიდვარდამ დაბალგულითა. იყავეთ გულმოწყალენი, როგორც თქვენი ზეციური მამაა გულმოწყალე, ანუ ღმერთია გულმოწყალე. ანუ ნება, როცა მე ვამბობ, რომ იყავ ნება შენი, იგულისხმება, რომ მე მას ღმერთს ვბაძავ იმ სათნოებაში, რომელიც მან ესე განსაცვიფრებლად მოიტანა. და თუ ჩემი სწრაფვა არ იქნება ამ სათნოებებისკენ და უპირველეს ყოვლისა სიმდაბლეა, საიდანაც ყველაფერი მე გამოდის, თავისთავად ცხადია სიმშვიდეც და გულმოწყალებაც, მაშინ ჩემი ურთიერთობა პიროვნულ ცოცხალ ღმერთთან ვერ შედგება. ამიტომაც არის ჩვენ ლოცვა გვიჭირს. ჩვენ რო გადავხედოთ, სულ ფიქრობ ხოლმე, რომ მინდა სულ ეს გეგმაში მაქვს, რომ ის ლოცვები, რომელიც ეკლესიამ დაგვიტოვა, რომელიც ფსალმუნი იქნება ეს, თუ დილასაღამოს ლოცვები იქნება ეს, თუ ზიარების წინამომზადების, თქვა, მოსამზადებელი ლოცვები იქნება. უამრავი ლოცვა არსებობს, რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ რომელიც ყველას ხელთ უპყრია და ყველას ხელში აქვს. აი როგორ შეიძლება, რომ ამ ლოცვების საშუალებით კარგად დავინახოთ, რა არის ჩვენი სათხოვარი უფლის მიმართ. და ჩვენ იმდენად მექანიკურად ვკითხულობთ ამ ლოცვებს, რომ არ უღმავდები და არ ვფიქრობთ, რა არის ჩვენი სათხოვარი და შედეგით სახეზია. მრავალი წელი ჩვენ ცხოვრობთ ქრისტიანულად და ძალიან შორს ვართ იმ სათნოებისაგან, რასაც სიმდაბლე ქვია. და ეს იმიტომ, რომ რასაც ვამბობთ, არ უკვირდებით რას ვამბობთ. ჩვენ ვკითხულობთ ლოცვებს სიტყვით, რაღაც ტექსტს ვკითხულობთ, რომელიც წმინდა მამების გულიდან ამოვიდა და ეკლესიამ დაგუტოვა, მაგრამ ჩვენი გული პარალელურად ღმერთს ხვ არამეს ევედრება, ჩვენი პრობლემების მოგვარებას, ჩვენ გასაჭირზე ესაუბრება. განა არ შეიძლება ეს. მაგრამ ღმერთთან კომუნიკაციის გარეშე, ღმერთთან ერთობის გარეშე ჩვენ სულიერ ცხოვრებას ფასი არ აქვს, იმიტომ რომ ყველაფერი კრახით დასრულდება.